Пидзина Иванишвили, მოსახლეობას ანანურში შეხვდება და მათ პრობლემებს ადგილზე გაეცნობა ანანურში ჩასვლამდე კოალიციის ლიდერი გერგეჩიც იმყოფებოდა. Пидзина Иванишвилმა გერგეთის სამება მოილოცა და უხუცესებს შეხვდა. Ანანურში ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია მუშაობს და ის ახლა Пидзина Иванишвилის ვიზიტის შესახებ პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. Гергетис самебаши молодцы, чем да картулиос не бис лидер сукое Анна Нурши, мидзи не бис тазар шело дебиан, мехал хедавро, картулиос не бис момхре би аку кое гамоч не да, рамден мед сучи, мидзи на Иван Ишвили тавод гамоч не да. Тумса манов да мемида диабот Гергетис тазарши молодцы, стан да кавшире битану, мидзи на Иван Ишвили тертмет саад мивида Гергетис тазарши, адгилобри сховрблептан да, тис ухуцесептан эртар. Бизина Иванишвилмам тис ухудшесептан ერთად тис პრობლემებზე ზე ისაუბრა მოგვიანებით მეცხრე ართან ინტერვიუში გამახვილა ამ თემაზე ყურადღება მისი აზრით მთა იცლება ისევე როგორც მთელი ქვეყანა და ეს არის ხელისუფლების მიზეზით ხდება ეს ყველაფერი და ყველაზე მთავარი რაც ბიზინა ივანიშვილმა დღეს გერგეთის ტაძართან განაცხადა ხალხმა უნდა იცოდეს აუცილებლად რომ ოქტომბრიდან ქართული ოცნება მოვა ხელისუფლებაში და აუცილებლად ხალხმა უნდა მართოს ახალი მთავრობა ეს სიტყვები ბიზინა ივანიშვილს ეკუთვნის ძალიან კარგი განწყობა ახლა აი უხუცესებს ესაუბრებოდი უხუცესი საბჭოს წევრები ახლა დღეს ბევრი აკამოსულა ჩვენ პატარა თათვირის გასით ჩავატარეთ პირველი შეხვედრა ქონდა ძალიან კარგი განწყობა Тис халхи, როგორც უნდა იყოს. Тис халхи ძალიან ძლიერი ხალხია და ამას აი ახლა საუბრობდით, რომ წერმა ვერ დაგვაჩოქა ირგვლივ. ყველა მხრიდან შემოდიოდნენ. საკუთარი ხელისუფლება გვიბირებს დაგვაჩოქოს, აი ესეთი მდგომარეობა დღეს. და რა თქმა უნდა, ვერც ესენი ვერ მოახერხებენ. მოგონდათ მათ ჩქო არ ყოფნის, თვის უნდა ებრძოლონ ეს არიცია. თაც იცლება ისევ როგორც წელი საქართველო. მაგრამ ხალხი ძალიან მაგრად მომართულია, ძალიან კარგად აცნობიერებენ რა ხელისუფლებაც ახლავს. Ехал Мацну Бабевром, Цути Цудзе, Бидзина Иванишвили, ам территория за Шемовада, Тадзарши Шева. Мадлоба Имеда, Симеда, Тарсали, Коромельца, Ананурдан, Саубродап.